შენ გაქვს უფლება იცოდე უფრო მეტი, მიიღო ის, რასაც შენ თვლი მნიშვნელოვნად. თვითმმართველობა, საზოგადოება, კულტურა. გადაწყვეტილებების მიღება შენი მონაწილეობით. გადაწყვეტილებების მიღება შენი ჩართულობით უნდა მოხდეს. აქტუალური თემა, დღეს განიხილე, მიიღე მონაწილეობა, გააკეთე არჩევანი. აქტუალური თემა, რადიო მარნეულის ეთერში, ყოველ პარასკევს, 18 საათზე. შენ გაქვს უფლება იცოდე უფრო მეტი. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ რადიო მარნეულს ტალღაზე 96.9-ზე და გვიყურებთ რადიო მარნეულს ოფიციალურ Facebook გვერდზე. ეთერშია გადაცემა აქტუალური თემა. დღევანდელ ეთერს გავუძღვები მე, ჟურნალისტი კამილა მამედოვა. რადიომ დაიწყო მუშაობა 2015 წლიდან და 2016 წლიდან მთელი საქართველო და მათ შორის ცხადია მარნეული ჩართულია საარჩევნო მარათონში. ჩვენ ვირჩევ პარლამენტარებს, პრეზიდენტს, მერებს, საკრებულოს წევრებს და რაც მთავარია, ჩვენ ვირჩევთ ქვეყნის კურსს, რომელიც წესით ქვეყნის და მოსახლეობის კეთილდღეობაზე უნდა იყოს ორიენტირებული. ჩვენ კვლავ ველოდებით ახლა არჩევნებს და წინა საარჩევნო პერიოდში ვიმყოფებით. 2 ოქტომბერს თვითმმართველობის არჩევნებია დანიშნული. და მნიშვნელოვან თემაზე, არჩევნებზე და თვითმმართველობის არჩევნებზე ჩვენ გავესაუბრებით დღევანდელ სტუმარს, პოლიტოლოგს, მეცნიერს გია ნოდიას. მოგესალმებით ბატონო გია. მოგესალმებით, გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბატონო გია, მმართველი პარტიის ერთ-ერთ წარმომადგენლისგან გავიგე ესეთი ფრაზა, რომ თვითმმართველობის არჩევნებიო არ არის პოპულარული, ამიტომ არჩევნებში დასწრება იქნება ძალიან დაბალი და მან თქვა ესეთი რაღაცა, ეს ძალიან ბუნებრივია. ბუნებრივია მმართველებისთვის და რატომ არ არის კარგი ზოგადად ქვეყნის ორიენტირისთვის და ჩვენ ამომრჩევლებისთვის. ძალიან მარტივად რო აგვიხსნათ, რატომ არის თვითმმართველობის არჩევნები მნიშვნელოვანი. როგორც ჩანს, ამ სახელმწიფო პარტიის ამ წარმომადგენელმა უბრალოდ თავისი იმედი გამოთქვა, მას უნდა რომ დასწრება იყოს დაბალი. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ მათ უნდა წარმოაჩინონ ეს არჩევნები როგორც მხოლოდ ადგილობრივი არჩევნები, მხოლოდ მუნიციპალური არჩევნები, როგორც ვიცით, ოპოზიციას საპირისპირო ხედვა აქვს, ის თვლის, რომ ეს არჩევნები არის რეფერენდუმი, ასე ვთქვათ, ხელისუფლების მიმართ ნდობაზე და თუ სახელმწიფო პარტია აიღებს 53%-ზე ნაკლებს, მაშინ ის იძულებული იქნება ზეწოლის ქვეშ დანიშნოს ვადამდელი არჩევნები, ასე რომ მმართველ და ოპოზიციურ პარტიებს სხვადასხვა წარმოდგენა აქვს საერთოდ რაზე არის ეს არჩევნები. თუ გარდა ამისა, ეს განსაკუთრებით საქართველოს გამოცდილებაა, როდესაც არჩევნებზე მოდის ბევრი ხალხი, ეს არის ცუდი მმართველი პარტიისთვის, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ხალხს უნდა რაღაც ცვლილება და ამ ცვლილებისთვის მოდის არჩევნებზე, ხოლო როდესაც ცოტა ხალხი მოდის, იმ ცოტა ხალხში უფრო მეტია ხელისუფლების მიერ მობილიზებული ამორჩეველი და შესაბამისად სახელმწიფო პარტიას აქვს გამარჯვების მეტი შანსი. და თქვენი აზრით ნამდვილად არ არის პოპულარული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ანუ რატომ არის ასეთი სტერეოტიპი და დეზინფორმაცია შექმნილი მოსახლეობაზე? შეიძლება ამითი ცდილობენ, რომ ამომრჩეველი არ იაროს არჩევნებზე, რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი არჩევნები. ხო, თავისთავად ძალიან უცნაურია, როდესაც სახელმწიფო პარტიის წარმომადგენლები ხალხს ეუბნება, რომ ეს არჩევნები მნიშვნელოვანი არ არის. ეს ძალიან უცნაურია ნამდვილად და ძალიან უპირისპირდება თუნდაც ხელისუფლების ამოცანას. კი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზოგადად შედარებით ნაკლები ხალხი ესწრება მთელ მსოფლიოში ვამბობ ადგილობრივ არჩევნებს ვიდრე საერთო ეროვნულ არჩევნებს, მაგრამ ამ შემთხვევაში ბევრი ადამიანი, ვერ ვიტყვი ახლა რამდენი პროცენტი, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს ამას როგორც განსაკუთრებულ არჩევნებს, განსაკუთრებულ ადგილობრივ არჩევნებს და ეს ძალიან არ უნდა მმართველ პარტიას და სწორედ ამიტომ ამბობს იმას, რასაც ამბობს.
ბატონგი, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ ოპოზიცია საუბრობს რეფერენდუმზე. ჩვენთანაც ოპოზიციური პარტიების მერობის კანდიდატები რომ ესწრებოდნენ, საუბრობდნენ იმაზე, რომ ეს არის რეფერენდუმი. ხომ არ არის დამაბნევებელი ეს ამომრჩევლისთვის? აი ასეთი ისე ვთქვათ ლოზუნგი, რომ რეფერენდუმი მაინც აი სხვა მიმართულებით ძალიან ხშირად მსჯელობთ ჩვენ და რამდენად სწორ აქცენტს აკეთებს ამ შემთხვევაში ოპოზიცია, მაგალითად ჩვენთან იყვნენ ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს კანდიდატები და საუბრობდნენ იმაზე, რომ არ აქვს მნიშვნელობა ოპოზიციიდან ვის მისცემთ ხმას, მთავარი არ მისცეთ მართველ გუნდს. რამდენად სწორია ასეთი მესიჯის გაკეთება, როდესაც ყველა პარტიას აქვს განსაკუთრებული რაღაც საკუთარი ხედვა, მიმართულება ქვეყნის განვითარების, სხვადასხვა საკითხის განვითარების, მერე ისინი საუბრობენ რეფერენდუმზე. რამდენად სწორია და რამდენად ეს არ იქნება ნამდვილად აი რაღაცნაირი შეფერხება ამომრჩევლისთვის, რომ რაღაც გააზრებულად მიიღოს გადაწყვეტილება. ნუ იცით, დამაბნეველი ყველაფერი შეიძლება იყოს, შეიძლება რეფერენდუმზე საუბარი იყოს დამაბნეველი, მაგრამ შეიძლება ისიც იყოს დამაბნეველი, რომ ძალიან ბევრი ოპოზიციური პარტიაა და თქვათ ამორჩეველს შეიძლება გაუჭირდეს გარჩევა ამ სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებს შორის და რატომ უნდა მისცეს ერთს ხმა და არა მეორეს. ასე რომ ეს ამის თქმა შეიძლება, მაგრამ ჩემი აზრით ოპოზიცია მაინც ამ შემთხვევაში საკმაოდ კაფიოდ ამბობს, რომ ამ არჩევნებში მთავარია არა ის თუ რომელი ოპოზიციური პარტია მოიპოვებს მეტ ხმას, არამედ ის, რომ თლიანად, ასე ვთქვათ, ოპოზიციურმა სპექტრმა აჯობოს და დიდად აჯობოს მართლ პარტიას, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ეს არჩევნები უნდა იყოს პირველი ნაბიჯი ხელისუფლების შეცვლისკენ. ცხადი ეს არ არის ორდინარული ვითარება, პრინციპში არ არის ნორმალური ვითარება, ახლა იდეალურ ვითარებაში ადგილობრივი არჩევნები მაინც უნდა ეხებოდეს პირველ რიგში ადგილობრივ მუნიციპალურ პრობლემებს და მათი გადაწყვეტის გზებს. ნუ, მაგრამ ჩვენ არ ვართ ნორმალური დემოკრატია, ჩვენ რაღაც ჰიბრიდული რეჟიმი ვართ, ეგრეთ წოდებული, ანუ რაღაც დემოკრატიას და არადემოკრატიას შორის ვართ და ამიტომ ჩვენთან ასეთი არანორმალური სიტუაციაა, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ისე რთულიც არ არის ამის ანუ ოპოზიციის აზრით ყოველ შემთხვევაში მთავარია ხელისუფლების სახელმწიფო პარტიამ ქართულ მოუწევამ დააგროვოს 53%-ად ნაკლები. ეს ასე მოხდება, ეს მისივე საწყისი განცხადებიდან გამომდინარე, ის ვალდებული იქნება მოიწვიოს ადგილობრივი ახალი ბოდიში საპარლამენტო არჩევნები და ეს იქნება პირველი ნაბიჯი ხელისუფლების ცვლილებისკენ. გასაგებია, რომ ოპოზიციის ამოცანაა ეს აუხსნას, ასე ვთქვათ, საზოგადოებას და შეიძლება ვიღაცისთვის ეს იყოს დამაბნეველი, მაგრამ ჩემი აზრით ადამიანთა უმრავლესობა ეს უკვე რაღაცნაირად გაიაზრა. ბატონო გია, აი თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს შეიძლება იყოს გარდამავალი, აი ამ არჩევნების შედეგები. მე ზუსტად იგივე მესმოდა საპარლამენტო არჩევნებზე და როდესაც მმართველმა გუნდმა აიღო მაინც მანდატების უმრავლესობა, უმეტესი და შევიდა პარლამენტში და ეს მე აი რაც პროცესები მოყვა ამ ყველაფერს ასე შეფასდა, რომ ეს არის უკვე ანუ ქვეყნის ორიენტაციის დაკარგვა, ისე ვთქვათ, ხო, პროდასავლური და ევროპული ორიენტაციის დაკარგვის გზაზე ზუსტად საპარლამენტო არჩევნების დროს დავდექით. რამდენად შეიძლება იყოს აი ამის საპირწონე თვითმმართველობის არჩევნები? ნუ ცხადია, ახლა საპარლამენტო არჩევნები საქართველოში არის მთავარი არჩევნები, რომლითაც პირდაპირ და უშუალოდ იცვლება ქვეყნის ხელისუფლება. ადგილობრივი არჩევნებით ეს ვერ მოხდება, მაგრამ ნუ ჩვენ ვართ იმ სიტუაციაში, რომელშიც ვართ. გასაგებია, რომ არჩევნების წინ, ნებისმიერი არჩევნების წინ ყველა მხარე ცდილობს თავისთვის, ასე ვთქვათ, უფრო ოპტიმისტური სურათი დახატოს. სახელმწიფო პარტია ამბობს, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ და რაღაც ყველგან პირველ ტურში გავიმარჯვებთ და ოპოზიციას გავანადგურებთ და გავაქრობთ.
ოპოზიციური პარტიები ცხადია გამარჯვებაზე საუბრობენ, მაგრამ მათი ოპტიმისტური პროგნოზები ჩვეულებრივ არ მართლდება არც ერთი და არც მეორე მხარისა სრულად. მაგრამ ჩვენ თუ ობიექტურად გვინდა შევხედოთ, უნდა შევხედოთ როგორ შეიცვალა ვითარება თუნდაც საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ბოლო 1 წელიწადში გამოკითხვებით, იმავე ორგანიზაციების გამოკითხვებით, ვინც აგრეთვე შარშანაც ატარებდა გამოკითხვებს, ჩანს, რომ ხელისუფლების პოპულარობა დაეცა და მასთან შედარებით, ასე ვთქვათ, თანაფარდობა სახელმწიფო პარტიის ხარდაჭერის და ოპოზიციური პარტიების ხარდაჭერის შეიცვალა ოპოზიციის სასარგებლოდ. ეს რეალობა არსებობს. და შესაბამისად დღეს ამ არჩევნებზე შეიძლება განსხვავებული შედეგი დადგეს წინა საპარლამენტო არჩევნებისგან. ამისი ალბათობა საკმაოდ მაღალია და აქ გადამწყვეტი იქნება ჩემი აზრით სწორედ არჩევნებზე დასწრების მაჩვენებელი, როგორც თქვენ დაიწყეთ თავიდანვე თქვით, ხელისუფლებას უნდა რომ რაც შეიძლება ნაკლები ცოტა ხალხი მოვიდეს არჩევნებზე, ხოლო ოპოზიციას უნდა რომ რაც შეიძლება ბევრი ხალხი მოვიდეს. მე მაგალითისთვის მოგიყვანთ მარნეულის რეალობას და როგორ მუშაობენ ოპოზიციური პარტიები ამ შემთხვევაში ამომრჩევლებთან იმისთვის რომ ისე ვთქვათ იყოს მეტი შანსი რომ მეტი ადამიანი დაესწროს და მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში ჩანს რომ ოპოზიცია აღარ დებს იმხელა რესურსს ამომრჩევლებთან ურთიერთობაში შედარებით იმ წარსულში რაც ხდებოდა იმ არჩევნებთან შედარებით უფრო მეტი გასვლითი ღონისძიება ჰქონდათ უფრო მეტი კარდაკარ პროცესები იყო დღეს მაქსიმუმი რომელსაც აკეთებს ისინი პოლიტიკური აქტორები ისე ვთქვათ ხო კანდიდატები ეს არის შეხვედრები უშუალოდ მაგალითად სოფლის აქტივისტებთან და მათთან გარკვეული საკითხების ტექნიკური საკითხების მოგვარებაზე არის საუბარი. აი ჩვენ დავინახეთ რომ ისეთი აქტიურობა როგორიც ადრე იყო და ისეთი ისე ვთქვათ მიზანსწრაფვა მოსახლეობასთან ურთიერთობის პროგრამის წარდგენის ოპოზიციური მხრიდან ვერ ვხედავთ. ცხადია მართველ გუნდს აქვს უფრო მეტი ადმინისტრაციული რესურსი ხელში და მათ შეუძლიათ და ისინი აკეთებენ კიდევაც მოსახლეობასთან შეხვედრებს. ცხადია მათთვის ეს უფრო მარტივია ვიდრე ოპოზიციური პარტიებისთვის, მაგრამ ცალსახად ჩანს, რომ თითქოს აი ამ ღონისძიებებში, რომელიც მოსახლეობასთან კომუნიკაციას და აგიტაციას ეხება, ოპოზიციური პარტიები აღარ დებენ გარკვეულ, შეიძლება ითქვას პირდაპირ, რომ აღარ დებენ რესურსს, შეიძლება ეს ფულადი იყოს თუ ადამიანური. აი თქვენი თვალსაზრისით თუ თქვენ ხედავთ ამას თბილისში ყოფნისას, ხო? ჩანს თუ არა აი ის, რასაც ხედავთ ჩვენ რეგიონიდან და რაც ახლა მე თქვენ აგიღწერეთ. კი, მე გეთანხმებით, მე მგონი ბევრი ადამიანი ასე ხედავს და მეც ასე ვხედავ, რომ უფრო რაღაცნაირად ოპოზიციას აკლი აქტიურობა, ის უფრო აქტიურა არჩევნო კამპანიას უფრო აქტიურად უნდა აწარმოებდეს. რატო არ ხდება ეს მე ამისი ახსნა არ მაქვს მართალი გითხრათ. შეიძლება მათ მართლაც რაღაცნაირად რესურსების ნაკლებობა აქვს, ან რაიმე სხვა პრობლემა აქვს, მაგრამ თვითონ ფაქტში გეთანხმებით, ალბათ ოპოზიციას სჭირდება უფრო მეტი აქტიურობა. ამ შემთხვევაში რამდენად შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ იქნება თანაბარი ბრძოლა და ოპოზიციას კონდეს იმედი იმისა, რომ მაგალითად მართველი გუნდი იმ პროცენტს არ დააგროვებს, რომელზეც საუბრობს. ჩვენთან სამწუხაროდ და ეს ყოველთვის ასე იყო, რა ვიცი, 30 წელია თან სწორი არასდროს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ხანდახან ოპოზიცია შეიძლება გარკვეულ წარმატებას მიაღწიოს კიდეც. ასე რომ მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილად თვალშისაცემია, რომ სახელმწიფო პარტია უფრო აქტიურია, უფრო თვალსაჩინოა, ყოველ ნაბიჯზე ჩანს მისი ბანერები და ასე შემდეგ. ხო, მიუხედავად ამისა,
საზოგადოების განწყობა მაინც არის რეალობით უკმაყოფილო, ასე ბევრ ადამიანს უნდა ცვლილება და ოპოზიციას იმედი აქვს, რომ ეს აისახება არჩევნების შედეგებზე. ბატონო გია, აი ამ მიშელის შეთანხმებაზე მინდა გკითხოთ ოპოზიციური პარტიის დაგვიანებული, უფრო სწორედ ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის, როგორც ნაციონალ მოძრაობის ხელმოწერა დაგვიანებული, რამდენად ეს არის ორიენტირებული შედეგზე და არ არის რაღაც იმპულსური გადაწყვეტილება და ის ფაქტორი, რომ ქართული ოცნება გავიდა ამ შეთანხმებიდან. ანუ უფრო ალბათ მაინტერესებს ამ შემთხვევაში ქვეყნის კურსთან დაკავშირებით, რომ ეს ბრძოლა რო აგვიხსნათ უფრო სწორად. ნუ ჩემი აზრით ნაციონალური მოძრაობის შეცდომა იყო ის, რომ მან თავიდანვე არ მოაწერა ხელი და ცხადია თუ მან გვიან შეიძლებოდა ამის ხელმოწერა გაუგებარია, რატო თავიდანვე არ შეიძლებოდა ამის ხელმოწერა და ამით მან გარკვეული თუ ტექნიკური მიზეზი მისცა სახელმწიფო პარტიას, რომ ის გასულიყო შარლ-მიშელის შეთანხმებიდან, მაგრამ როგორც თქვი, ეს არის მხოლოდ ტექნიკური საბაბი, უფრო სწორად, უფრო საბაბი ვიდრე მიზეზი, ამის გამო არ გასულა რეალურად სახელმწიფო პარტია შეთანხმებიდან, მას ესმოდა, რომ იმ ვითარებიდან, რომელიც შექმნა ამ შარლ-მიშელის ხელშეკრულებამ, კერძოდ 43%-ის ამ ზღვარის ფაქტურად დაწესებამ, ის რთულ მდგომარეობაში დააყენა, ის ვერ აგროვებდა ამ 43%-ს. ამ გასულით მან რაღაცნაირად ორი ურდღელი მოკლა თავისი აზრით, ერთის მხრივ მან ეს ამ ვალდებულებაზე აიღო, თქვა ვარი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ანუ ამბობს, რომ 1%-ით რო ავიღოთ ადგილობრივი ადრეული ბოდიში ახალი არჩევნები ვადამდელი საპარლამენტო არ იქნება არავითარ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ეს იმედი ჩაუკლა ხალხს და მეორე მხრივ ამითი მან შეამცირა ერთგვარად არჩევნების მნიშვნელობა, და როგორც თქვენ აღნიშნეთ, თვითონვე ამბობს, რომ ეს არის უბრალოდ ადგილობრივი არჩევნები და შემოხვიდეთ დიდი პრობლემა ამაში არ არის. ანუ ეს იყო რეალური მოტივი ხელისუფლების პარტიისა და ეს აშკარაა, რომ ასე იყო. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ერთია, რომ მასული საარჩევნო აქვს, მაგრამ მეორეა, რომ აი ეს აღმოჩნდა და უკვე შემოდგომაც სექტემბერით აღმოგვარი შემოგრუნების პერიოდ მართველი პარტიის პოლიტიკურ ორიენტაციაში. ნუ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ მან ზოგადად ვარი თქვა საერთო ტოტალურ ორიენტაციაზე, სიტყვით ის მას მაინც ინარჩუნებს. ანუ მაინც ამბობს, რომ როგორ არა ჩვენ რაღაც 2024 წელს ევროკავშირის შესვლაზე უნდა დავაკეთოთ განაცხადი და ეს ჩვენი მიზანია და ასე შემდეგ, მაგრამ რეალური მისი ქმედებები და ბევრი ქმედება, არა მხოლოდ შარლ-მიშელის ხელშეკრულებიდან გამოსვლა, ეს არის აშკარა დაშორება ევროკავშირს დასავლეთს, ანუ გაცილებით უფრო აგდებულად საუბრობენ ისინი დასავლეთზე. ნუ მათ ვარი თქვეს, დემონსტრაციული აქტი იყო ეს პრაქტიკულად ევროკავშირის ფინანსურ დახმარებაზე, დადეს სამაგიეროდ ხელშეკრულება ბელარუსთან, ასემინეს რაღაც ჟურნალისტებს 5 ივლისს და ამაზე ნუ მინიმალური შემდეგ რეაგირება ყოველ დღე თუნდაც გუშინ ვესმის ევროკავშირის დასავლეთის ელჩების კრიტიკა, ასე რომ ბუნებრივია ამან შექმნა ის დაბეჭდილება, რომ ხელისუფლება უხვევს პროდასალური კურსისგან. ახლა ეჭვები მანამდეც არსებობდა, გასაგებია ამაზე, მაგრამ ამ ზაფხულს ეს ეჭვები გამაგრდა მრავალი ნაბიჯით, მრავალი ასე ვთქვათ ქმედებით, რომელიც ხელისუფლებას ჰქონდა და შარლ-მიშელის ხელშეკრულებიდან გამოსვლა, ასე ვთქვათ, ჭყალებში რომ ვთქვათ, ჟარგონულად გადაგდება, როგორც ქართული საზოგადოების, ასევე ევროკავშირის, ეს იყო, რა თქმა უნდა, ნუ ძალიან ისეთი მკაფიო გამოხატულება ამისა, რომ საქართველოს შეიძლება გადაუხვიოს
ევროინტეგრაციის კურსს. ახლა გასაგებია რომ ისინი ამას უარყოფენ და მათ ალბათ იმედი აქვს რომ ჩაივლის რაღაც ამ ურთიერთობებს ისევ განავითარებენ, მაგრამ ჩემი აზრით ეს ილუზიაა, იმიტომ რომ ევროკავშირმა და ზოგადად დასავლეთის პოლიტიკურმა ელიტამ, ვისაც აინტერესებდა საქართველო, შეიცვალა უკვე დამოკიდებულება არსებითად ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ და ნდობის თუნდაც ის დონე, რომელიც არსებობდა გაზაფხულზეც კი, ის უკვე ვეღარ აღდგება ვერასოდეს. აი ბატონო გია, ამავე თემაზე გაგრძელება მინდა უბრალოდ ჩაგეკითხებით ამ შემთხვევაში პროდასავლურ კურსზე ორიენტაციის ისე ვთქვათ გეზზე უარის თქმა ეს არის მხოლოდ იმის გამო რომ ხელისუფლების შენარჩუნება სურთ თუ ეს არის აი ეს მესამე ძალის ანუ რუსეთის გავლენა და რუსული ინტერესების დაცვის გამო არის გადახვევა და აი ეს პოლიტიკური კრიზისის შექმნა ქვეყანაში. ანუ რა არის იმის საფუძველი ჩვენ ხელისუფლებას, დღევანდელ ხელისუფლებას ურჩევნია და აქვს სურვილი რუსეთთან ურთიერთობის და მათი ინტერესებზე გადასვლა, თუ უბრალოდ იმის გამო რომ მათ სურთ ხელისუფლების შენარჩუნება, ისინი ასეთ რეაქციას გვაძლევენ ჩვენ დასავლეთთან და ევროპასთან ურთიერთობაში. ნუ ამ შეკითხვაზე ახლა ცალსახა პასუხის გაცემა მე არ შემიძლია, მე ვხედავ იმას, რაც თვალსაჩინოა, რაც აშკარაა და ამ აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ კი ასე ვთქვათ, ხელისუფლების შენარჩუნება, ნებისმიერ ფასად ხელისუფლების შენარჩუნება არის მათი ამოცანა და იმ პირობებში, როდესაც ისინი კარგავენ ავტორიტეტს, კარგავენ მხარდაჭერას, ისინი იძულებული არიან, ასე ვთქვათ, რა კი არ უნდან რომ დათმონ ხელისუფლება, უფრო ავტორიტარული მეთოდები გამოიყენონ და ამ ფონზე, რა თქმა უნდა, მათ უფუჭდებათ ურთიერთობა დასავლეთთან, იმიტომ რომ თუ ისინი შეასრულებენ დასავლეთის რეკომენდაციებს, მაშინ იზოლებული იქნებიან, რომ უფრო დემოკრატიულად მოიქცნენ ქვეყანაში და თუ ასე მოიქცევიან, დაკარგავენ ხელისუფლებას. ანუ ის რომ ეს პირველი რას თქვით, ანუ ხელისუფლების შენარჩუნების ინტერესი არის აქ შემთხვევაში თვალსაჩინო და საკმარისი მათი ქმედებების ასახსნელად, ნუ მე მგონი მათ ამამად ძლია. ანუ შეიძლება მხოლოდ ამით აიხსნება ის, რომ ისინი ასეთ ნაბიჯებს დგამენ. გარდა ამისა, ნუ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ისინი თვლიან, რომ ის სეგმენტი ამორჩევლებისა, ვისთვისაც მიუღებელია ეს ევროპული დემოკრატიული ნორმები, არის მათი საბაზო ამორჩევლის ძალიან დიდი ნაწილი და მათ გონიათ, რომ თუ ისინი რაღაცნაირად დემონსტრაციას მოახდენენ, რომ არავის არ უსმენენ, ევროპა არ არის მათი უფროსი, როგორც თვითონ ამბობენ, ხო? ისინი ამით აი ამ ამორჩევლის მეტ ნდობას და მხარდაჭერას მოიპოვებენ. ანუ გასაგებია, რომ ეს არის მათი წინასაარჩევნო ტაქტიკა გარკვეულად. რა თქმა უნდა, ეს არ გამორიცხავს იმას, შეიძლება ბიძინა ივანიშვილის თავში რაღაც, ასე ვთქვათ, რაღაცები მოიხარშა, ანუ ქართული ოცნების რეალური ლიდერის თავში და მან ჩათვალა, რომ აი ეს პოლიტიკა, რომელიც მას აქამდე ჰქონდა, რომ რუსეთთან ურთიერთობის დაალაგება ერთის მხრივ, მაგრამ ძირითადი ორიენტაცია მაინც დასავლეთზე, ეს პოლიტიკა არასწორია და ნუ მან თანდათან უნდა შეცვალოს ეს პოლიტიკა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ გამოურიცხავთ, რომ ასეთი თანაფიქრიც მას აქვს, მაგრამ ჩვენთვის თავარია შედეგი, რომელსაც ხედავთ, რომაც ის, რომ საქართველოში ხელისუფლების შენარჩუნება შესაძლებელია ამ ეტაპზე მხოლოდ უფრო ავტორიტარული ქცევის ქცევაზე დაყრდნობით, უკვე ეს აშორებს საქართველოს ევროპულ გზას ობიექტურად.
ბატონო გია, ჩვენი გადაცემა დასასრულისკენ მიდის და მინდა დასკვნით ნაწილში, რომ თქვენ შეაფასოთ ორი სავარაუდო შედეგი, ისე ვთქვათ, ხო? როგორ შეიძლება დასრულდეს ეს არჩევნები და რა შეგვიძლია მივიღოთ ჩვენ. ანუ არის შანსი, რომ და ეს ძალიან დიდი არის, რომ ქართული ოცნების პროგნოზები გამართლდეს და რას იღებს ამითი ამომრჩეველი და მოსახლეობა? Ну, ზოგადად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მე არ მაქვს ცალსახა პროგნოზი, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ იმისათვის, რომ ქართულმა ოცნებამ მიაღწიოს თავის მიზანს და აჩვენოს მაღალი შედეგი, მას აღარ ეყოფა დარღვევების ზეწოლის მოსყიდვის თუნდაც ის დონე, რომელიც ჰქონდა შარშან ოქტომბერში, ანუ უფრო მეტი რესურსი უნდა გამოიყენოს და შესაბამისად უფრო აშკარა უნდა იყოს არჩევნების არადემოკრატიული ხასიათი. თუ არჩევნები თლად დემოკრატიული ცხადია ვერ იქნება, მაგრამ შედარებით უფრო ასე ვთქვათ, დემოკრატიულ აშკარა დარღვევებს, ძალიან აშკარა დარღვევებს და ძალიან აშკარა ფალსიფიკაციას არ იქნება ადგილი, ოცნებას ძალიან გაუჭირდება, რომ აჩვენოს მისთვის შაღების შედეგი. Ну, როგორც თქვი, თუნდაც თუ ოცნება აიღებს, ვთქვათ, რა ვიცი, 40%, სიტყვაზე ან 37%, ის ამბობს, რომ მაინც არ დანიშნავს, ოპოზიცია ამბობს, რომ უნდა დანიშნოს. ანუ რომელი შედეგიც არ უნდა დავწუხაროთ, მე არ მაქვს პროგნოზი, არჩევნების შემდგომ პერიოდში ჩვენ ვერ გვექნება ნორმალური პოლიტიკური ცხოვრება. ანუ თუ არჩევნები ჩატარდება არადემოკრატიულად, ამის ძალიან არადემოკრატიულად მოდი ასე ვთქვათ, ამის წინააღმდეგ იქნება პროტესტი, თუ ვერ აიხსნება 43% და მაგრამ მაინც ვარ სიტყვის ის მოწვევაზე ასე ვთქვათ, ამის გამო იქნება პროტესტი, ასე რომ ნორმალური საპარლამენტო პოლიტიკური ცხოვრება მე მგონი ჩვენ მაინც არ გვექნება. ბატონ კი არ შემიძლია არ კითხოთ მიუხედავად იმისა, რომ უკვე დიდი ხანია მესამე პრეზიდენტი აქ არ არის, მაგრამ მარნეულში ის განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს და მე მგონი ამ პერიოდში უკვე ცოტა უჭირს ოპოზიციური პარტიის მიშას სახელით გარკვეული აქტივობების შესრულება, იმიტომ რომ ცოტა შემცირდა აი ამ არჩევნებზე ჩვენ ეს შევამჩნიეთ, შემცირდა მისი პოპულარობა, მაგრამ აი მისი ჩამოსვლა თქვენი აზრით რამდენად შეცვლიდა და აი ეს დაპირება და ამდენი წელი აი ამაზე საუბარი უკვე რაღაც ზღაპრის და რაღაც ანეკდოტის ტოლფასი გახდა მოსახლეობისთვის და რამდენად აი ეს აუფასურებს მთელ აი ამ პოლიტიკურ პროცესს და მის ჩართულობას აი ამ მთელ პროტესტის, ისე ვთქვათ, საპროტესტო აი ამ მუხტში, რომელიც ოპოზიციურ პარტიიდან მოდის. ჩემი აზრით თვითონ მხოლოდ დაპირება გეთანხმებით უკვე ფას კარგავს, იმიტომ რომ ბევრჯერ ყოფილა და შეუსრულებია, ამიტომ მხოლოდ ის რომ მან თქვა კიდევ ერთხელ რომ აი ახლა მართლა ჩამოვდივარ ეს არცulis, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ არ შეგვიძლია გამოვრიცხოთ ის მართლა ჩამოვიდეს რაღაც მომენტში და თუ ეს მოხდა, რა თქმა უნდა რაღაცნაირად ეს გავლენას მოახდენს პოლიტიკურ პროცესებზე, მაგრამ სახელმწიფო რა გავლენას მოახდენს, ეს ჩემი აზრით არავინ არ იცის, არც ხელისუფლებამ, არც ოპოზიციამ, არც თვითონ სააკაშვილმა, მაგრამ რაღაცა რო ამით შეიცვლება, ეს ამის თქმა მე მგონი შეგვიძლია. და აი ნამდვილად ბოლო კითხვა მაინტერესებს, თქვენ საუბრობდით წეღან რომ მაინც ნებისმიერი შედეგისგან გამომდინარე ეს იქნება საპროტესტო მუხტი, ისე ვთქვათ, რამდენად არის მოსახლეობა საქართველოში მცხოვრები მოქალაქეები მზად იმისთვის, რომ ისე ვთქვათ, გააპროტესტონ ანუ
ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის ჩარებისგან, ანუ არის თუ არა აი ეს პროტესტის მუხტი მოსახლეობაში, თუ მაინც ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ მოსახლეობა დაიღალა აი ამ გაურკვევლობისგან და ამ გარდამავალი მდგომარეობაში ყოფნისგან და პოლიტიკური პარტიები მხოლოდ აი ესეთი შიდა კორპორატიული დაპირისპირებებს დღეს ვხედავთ და ეს დაპირისპირებები არ გადადის, ისე ვთქვათ, უბრალოდ აი ეს პროტესტი არ გადადის მოსახლეობაზე. ანუ თქვენი თვალსაზრისით, რამდენად მზად არის მოსახლეობა გააპროტესტოს შედეგები, ნებისმიერი შედეგი, რომელიც დადგება არჩევნების მერე. ამ წუთში ნამხედავთ ასეთ ძალიან ძლიერ საპროტესტს, ასე რომ პროზი მდგომარეობიდან გამომდინარე არის ისეთი, რომ პროტესტი იქნება, მაგრამ შეიძლება ის ძალიან დიდი არ იყოს და ხელისუფლება ნამდვილად ასე ანგარიშობს და ამის იმედი აქვს, რომ კი გასწრებენ, როგორც კობახიდან თქვა, გამოხვალთ სახლიდან, მერე ისევ სახლში შეხვალთ, მაგრამ საქართველოს გამოცდილება არსებობს, ისტორია გვახსოვს, ეს საპროტესტო მუხტი ხანდახან ჩანს და ვლინდება, ხანდახან ყოფილა ისეთი შემთხვევებიც, რომ თითქოს არ იყო რაღაც საპროტესტო მუხტი, მაგრამ უცებ რაღაც პროტესტმა იფეთქა. თუნდაც აი თქვათ ეს გავრილოვის ღამე რომ ამბობდნენ, რომ აი გავრილოვი ჩამოდის და არავინ არ აპროტესტებს და ხალხი დაიღალა და ხალხს იმედი დაეკარგა, მაგრამ უცებ საკმაოდ დიდი საპროტესტო მუხტი შეიქმნა და იძულებული გახდა ხელისუფლება რაღაც დათმობებზე გასულიყო. ასე რომ ეს რაც თქვენ ახლა მკითხეთ, ეს ძალიან ნაკლებად ექვემდებარება სწორ პროგნოზირებას. ძალიან რთულია, ასე ვთქვათ, იმის განსაზღვრა, როგორ შეიძლება შეიცვალოს ხალხის განწყობა. კი დღეს არის ნობა საპროტესტო მუხტი, შეიძლება არც შეიქმნას ეს დიდი საპროტესტო მუხტი არჩევნების შემდეგ, მაგრამ შეიძლება რაღაც მოხდეს ისეთი, რაც ეგრეთ წოდებული ტრიგერი გახდება, ანუ გამომწვევი გახდება ფართო საპროტესტო მოძრაობის. დიდი მადლობა ბატონო გია, მე უნდა დავასრულო, ძალიან საინტერესო არის თქვენი მოსმენა და დიდი იმედი მაქვს, რომ რადიო მარნეულის მაყურებელი და მსმენელისთვისაც ეს იქნება ძალიან სასარგებლო ანალიზი და საკუთარი არჩევანისთვის გარკვეული მინიშნება. ჩვენი სტუმარი, დღევანდელი სტუმარი იყო პოლიტოლოგი, მეცნიერი გია ნოდია, ჩვენ თვითმმართველობის არჩევნებზე ვსაუბრობდით და ისე ვთქვათ წინასაარჩევნო გარემოზე. მე შეგახსენებთ, რომ 2 ოქტომბერს იმართება მთელ საქართველოს მასშტაბით თვითმმართველობის არჩევნები. თქვენ უსმენდით რადიო მარნეულს ტალღაზე 96.9-ზე აქტუალური თემით. ვიყავი მე, კამლა მამედოვა. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის. შენ გაქვს უფლება იცოდე უფრო მეტი, მიიღო ის, რასაც შენ თვლი მნიშვნელოვნად. თვითმმართველობა, საზოგადოება, კულტურა. გადაწყვეტილებების მიღება შენი მონაწილეობით. გადაწყვეტილებების მიღება შენი ჩართულობით უნდა მოხდეს. აქტუალური თემა, დღეს განიხილე, მიიღე მონაწილეობა, გააკეთე არჩევანი. აქტუალური თემა, რადიო მარნეულის ეთერში, ყოველ პარასკევს, 18 საათზე. შენ გაქვს უფლება იცოდე უფრო მეტი.